აქეთ ჩამოწიე ცარკი. თქვენ ბევრია დააბრუნე. აი ესე კაია მე მგონი. და ხა უყურე, მიდი აბა ორმა კაცმა გააგურეთ, ისე აქეთ კი რომ გამოგორდეს. ოღონდ აღარ ნელა რომ გავაგოს, რომ მაგარი და იჩუქი. კაი, შო. მოემზადეთ კრანმა დაიწყო მოძრაობა წადის სოფო ნელატა სოფო 5 მილიონი რო სულ კონდეს რა ეს 5 აი მოძრაობა ეგ არის კაროჩე გაძმოსული აი აქ დახარე უკვე თავი დახარე მოაჭრევინე შავი უკვე დავიდა კამერა. ერთ დავიდა კამერა. კენი. რეკამული. დავიდა კამერები. დავე. ჰაპე. დაიზარი. Evo, daži, evo!